მე ერთი რამე მაწუხებს მარად. ვაი თუ მოუკვდე ლოგინში წყნარად. ვაი თუ მოუკვდე ნელ-ნელა ნაზად ჭკნარი უსულო ყვავილის მსგავსად და როგორც ქრება სანთელი მკრთალი. მეც ისე მოუკვდე და ხუჭუთვალი. არასეთი არ მსურს სიკვდილი. მე მინდა მოუკვდე ბრძოლით, ჭიდილით. სურს მუხავიყო შეურიგალი, მაპობდეს მეხი, მგლეჯდეს გრიგალი, თიდან კლდეთ მოწყდე უზარმაზარი, რომ ცადა მიწა შევძრა სანსარი. როცა დაღლილიც მეუღელით ხალხი აღსდგება მკლავ მოუღლელი, დროშებს დააწერს თავისუფლებას და ცა დროშები დაიღრუბლება. როცა მტრის რისხვად ხალხსგას ახარად ყოველი მხრიდან დაჰკრავს ნაღარა, იქ ჩემი სისხლი დაიქცეს წმინდა. მე იმ ბრძოლაში სიკვდილი მინდა. და რომ მომხვდება ბასხლი მახვილი, უკანასკნელი ჩემი ძახილი დე დაიკარგოს ქვემეხთა ხმაში და გაქაფული ცხენებით მაშინ ჩემს მკვდარ სხეულზე გადითქარონ, ოღონ ჩამძახონ სასიხარულო მტრის დამარცხების ხმადარ ხეული. დე გადიქელოს ჩემი სხეული. შემდეგ იქნება დაღუპულთ გლოვაც, შემდეგ შეკრებენ ჩემ ზვალთა გროვას, ქარის ზუზუმში დროშებს გაშლიან, დროშებს ევლებათ შავი არშია და დაგუმარხავენ სუყველას ერთად, მათ ვინც გატეხა სიმაგრე მტერთა, ვინც საოცნებო დროშა გაშალა, თავისუფლებას ვინც ემახსოვრა.